საჯარო სკოლის პედაგოგი ეკატერინე მამესწარაშვილი, კლასი მე-4, საგანი მე და საზოგადოება, თემა მე და ჩემი ქვეყანა. საკონფერენციო მოხსენება პრაქტიკაში განხორციელებული კომპლექსური დავალების ჩვენება, მოსწავლეთა ნამუშევრების ანალიზი. სამიზნეცნება ინსტიტუცია. ქვეცნება საცრაფო დახმარების სამსახური, საცრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურთან, როგორც ერთ-ერთ ინსტიტუციასთან დაკავშირებული პროფესიები, ოპერატორები, მძღოლები, ექთნები, ექიმები. საკითხი საცრაფო დახმარების სამსახურის როლი ჩვენს ქვეყანაში. ქვესაკითხი პანდემიის დროს კონკრეტული ინსტიტუციის საცრაფო დახმარების სამსახურის განკაცაკუთრებული დანიშნულება. საკვანძო შეკითხვა არის, რატომ არის მნიშვნელოვანი საცრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის არსებობა ჩვენი ქვეყნისთვის, როგორ წარმოვაჩინო წელში მისი დანიშნულება. კომპლექსური დავალების პირობაში მდგომარეობდა შემდეგში, ანუ მოსწავლეებს რომ გაეთვალისწინებინათ უახლოეს წარსულში ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა და მიეწერა სამადლობელი წერილი საცრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის ერთ-ერთი მორიგე ბრიგადისთვის. წერილი უნდა გაეფორმებინათ შესაბამისი ილუსტრაციებით და წერილში ხაზგასმით უნდა წარმოეჩინათ, რომ რა ფუნქცია დანიშნულება აქვს საცრაფო დახმარების სამსახურს, რა შეიძლებოდა ჩვენს ქვეყანაში ეპიდემიის დროს ეს სამსახური რომ არ არსებობდეს, ან სერიოზულად შეფერხებულიყო მისი მუშაობა. რა პროფესიის ადამიანები მუშაობენ სასწრაფო დახმარების სამსახურში და როგორ ზრუნავენ ისინი ადამიანთა ჯანმრთელობაზე. მე პირადად ვფიქრობ, რომ მოსწავლეებისთვის ეს ისედაც არ იქნებოდა რთული შესასრულებელი, მაგრამ თვითონ ეს დავალება დავგეგმეთ ეტაპობრივად, რესურსებით გამოვიყენეთ რამოდენიმე რესურსი და პირველი ეტაპი იყო, რომ მოსწავლეებს გავაცანი დავალების პირობა, რატომ და როგორ წერენ წერილს, თეორიული და პრაქტიკული მასალა და წერილის ნიმუში ვაჩვენე, რის მიხედვითაც უნდა აეგოთ საერთოდ თავიანთი ნამუშევარი. ეტაპი მეორე იყო, რომ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში ვიდეორგოლი სასწრაფო დახმარების სამსახურის შესახებ, ვუყურეთ ამ ვიდეორგოლს და რა თქმა უნდა გავმართეთ დისკუსია. განვიხილეთ თვითონ სასწრაფო დახმარების სამსახურის მუშაობის ეტაპები, დაწყება, როგორ ემსახურებიან ისინი ადამიანებს და როგორ მიდის მათი სამუშაო დღე. ძალიან საინტერესო იყო ბავშვების აზრი ამასთან დაკავშირებით და ვიდეორგოლის მიხედვით მოსწავლეებმა იმსჯელეს, რატომ არის საჭირო საცრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური. აქტივობა ჰქონდათ საშინაო დავალება, ანუ გაკვეთილზე ნანახი და მოსმენილისა და შენიერ მოძიებული მასალის საფუძველზე დაწერეს საინფორმაციო ტექსტი. რა ვიცი სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის შესახებ? ახლა წარმოგიდგეთ, მე საშინაო დავალების ნიმუს, რა თქმა უნდა, ყველა მოსწავლემ შეასრულა დავალება და აი ამ ორ ნიმუს წარმოგიდგეთ, რა ვიცი სასწრაფო სამედიცინო დახმარების შესახებ? ადრე სასწრაფო დახმარების სამსახური თურმე არ არსებობდა და ავადმყოფობის დროს მეზობლები და ნათესავები ეხმარებოდნენ ერთმანეთს. ჩვენს ქალაქში არსებული სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური 100 წელზე მეტი ხნის არის. თავიდან სულ 2-3 ექიმი ყოლიათ, ისინი პაციენტის სანახავად ეტლით დადიოდნენ. დღეს ამ სამსახურს ათასობით მანქანა და ადამიანი ემსახურება. მეორე ბავშვის ნამუშევარი, სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური ძველად არ არსებობდა. ექიმი სოფელ-სოფელ და ქალაქ-ქალაქ ავადმყოფების დასახმარებლად ცხენით დადიოდნენ. მაშინ არც ტელეფონი არსებობდა და ალბათ ექიმთან კაცს აგზავნიდნენ. დრო გავიდა და ადამიანები მიხვდნენ, რომ ერთმანეთის ჯანმრთელობაზე ზრუნვისთვის ეს სამსახური სჭირდებოდათ და დააარსეს. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იყო, რომ მათ იმუშავეს ამ ყველაფერზე სახლში და ალბათ უფროსებსაც კითხეს ამ ყველაფრის შესახებ, მაგრამ რა თქმა უნდა, ბავშვებს გაუჩნდათ შეკითხვა, რა ვიცოდი მე თვითონ, როგორი იყო ძველად ეს ყველაფერი. ბავშვები ვამოგზაურე წარსულში და მოუყევი შავი ჭირის ეპიდემიის შესახებ ხევსურეთის სოფელ ანატოლში. ალბათ თქვენს ხსმენიათ ამ ყველაფრის შესახებ და მოსწავლეებმა ძალიან საინტერესო ინფორმაცია მიიღეს, მე ასე მგონია, ჩემგანაც და საერთოდ ეს ისტორია რაც არსებობს, რომ სოფელ ანატოლში
შავჭირი გავრცელდა წინა საუკუნეებში და სოფელ ანატოლში თოფიანი კაცები დააყენეს, რომ არავინ გასულიყო სოფლიდან. სხვაგან რომ არ გავრცელებულიყო ეს ყველაფერი და თვითონ ააშენეს აკლდამები სოფლის ბოლოსკენ, სადაც დაავადებული ადამიანი შედიოდა და განმარტოვდებოდა. ამ თვითიზოლაციის მაღალი თვითშეგნება იმ ადამიანებს, რომლებსაც იმ საუკუნეში ეს ყველაფერი ჰქონდათ გათვითცნობიერებული, რა თქმა უნდა, ხევსურებს არ ეშინოდათ თოფის გავარდნის, რომ თოფი გავარდნილიყო, თუმცა გადმოცემის თანახმად სოფლიდან არც ერთი თოფის ხმა არ გაუგია არავის და 2000 ადამიანი დაიღუპა პანდემიის დროს მაშინ იმ სოფელში. და ერთ-ერთი ასეთი ძალიან საინტერესო ამბავი არსებობს, რომ დედას შვილი ყავდა ჩახუტებული და ასეთი წარწერა ჰქონდა აკლდამის შიგნიდან: გაღმა სოფელში, აყვავდა ნუში. შესაბამისად, რადგან მინდოდა მოსწავლეებს გაიაზრებინათ ეს ყველაფერი, რა შეიძლებოდა ჩვენს ქვეყანაში პანდემიის დროს სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის არარსებობის შემთხვევაში. შემდეგ ჩვენ ვისაუბრეთ პროფესიების შესახებ, საერთოდ რა პროფესიის ადამიანები არიან დაკავებულები სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურში და მოვიწვიეთ მშობელი დედა, რომელიც მუშაობდა თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში თავდადებული თავდაუზოგავი შრომით. ძალიან დიდი ხანი ვერ ახერხებდა ოჯახის წევრების ნახვასაც ამ პანდემიის პერიოდში და რა თქმა უნდა, მშობელმა ძალიან საინტერესო ამბავი მოუყვა ბავშვებს, რომ რამდენი ადამიანი სიცოცხლე გადაარჩინეს. შემდეგ ჩვენ ვქონდა კიდევ ილუსტრაციებით გავეცანით თვითონ ამ პროფესიის ადამიანებს, ამოვარჩიეთ, განვასხვავეთ ერთმანეთისგან იქვი მუშაობენ და ადამიანები, რომლებიც სხვაგან მუშაობენ, და ეს განსხვავება, რა თქმა უნდა, ბავშვებმა ადვილად იპოვეს. და ყველაზე მთავარი რაც იყო, თითოეული გამომსვლელი, რომელიც თავის დავალებას წარადგენდა, დაფაზე უნდა თავისი ემოცია გადმოეხატა ან ნახატი შეექმნა. და თქვენ ხედავთ ახლა ბავშვების მიერ შექმნილ ნახატებს, წარწერებს, რომლებიც მადლობას უხდიან გმირებს, ოპერატორებს, მძღოლებს და მათი თვალით დანახული ეს პანდემია. შემდეგ ეს მოსწავლეთა ნამუშევრები, რომელიც მრავლად არის და ვფიქრობ, რომ ბავშვებმა ძალიან კარგად და ბევრი იმუშავეს ამ დავალებაზე და მინდა წარმოგიდგინოთ მოსწავლის ნამუშევარი, წერილი ექიმს. გამარჯობა ექიმო, როგორ ხართ? მე ვარ 92 საჯარო სკოლის მეოთხე კლასის მოსწავლე. პანდემია რომ გამოცხადდა, ვხედავდი, როგორ იღუპებოდნენ ადამიანები კორონით. შემეშინდა, მაღაზიები დაიკეტა. სულ პირბადით დავდიოდით. ონლაინ გაკვეთილებზე ვიყავით და ძალიან რთული იყო, მაგრამ თქვენი დახმარებით ეს პანდემია აღარ არის. ონლაინებზე აღარ ვართ და სკოლაში დავდივართ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თავდადებისთვის. დაურთეს, რა თქმა უნდა, ნახატები და მათი თვალით დანახული საერთოდ ეს პანდემიის პერიოდი. შემდეგ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნახატი, რომელიც ჩემმა მოსწავლემ შექმნა, მისი თვალით დანახული ექიმები, ანუ თვითონ ჩათვალა, რომ ექიმები არიან სუპერგმირები და წაგიკითხავთ ახლა: გამარჯობა ექიმო, მე ვარ 92 საჯარო სკოლის მეოთხე კლასის მოსწავლე. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ ავადმყოფ ადამიანებს ეხმარებოდით. კორონა როდესაც გავრცელდა, თქვენ ჩართულები იყავით ამ პანდემიის პერიოდში, ჩაიკეტა ყველაფერი და ჩვენ, მე და ჩემ თანატოლებს ძალიან შეგვეშინდა. ონლაინ სწავლებაზე გადავედით, ეზოში არ გვიშვებდნენ, ჩემი აზრით თქვენ ნამდვილი სუპერგმირები ხართ. რაც შეეხება კიდევ ერთი მოსწავლის ნამუშევარს: გამარჯობა ექიმო, მძიმედ მახსენდება ის დრო, როცა გაურკვეველი ვირუსი სახელად COVID-19 შემოვიდა ქვეყანაში. ჩვენ არ ვიცოდით, როგორ გამკლავებოდით ამ საშინელ ვირუს. ის ხალხისთვის მოულოდნელი იყო. ეს ვირუსი მთელ დედამიწაზე გავრცელდა, მაგრამ ექიმებო, მე მინდა გადაგიხადოთ დიდი მადლობა, რადგან გადაარჩინეთ ბევრი ათასობით ადამიანების სიცოცხლე. ასევე მე მინდა გადაუხადოთ დიდი
სიმადლობა ექთნებს, რომლებიც თქვენ გმირულად გეხმარებოდნენ და რა თქმა უნდა 112-ის ოპერატორებს, მძღოლებს, თქვენი მხარდაჭერითა და თქვენი რთული მუშაობისთვის. ერთხელ ჩემს ოჯახსაც შეხვდა კოვიდი, მაგრამ თქვენი ერთობლივი მუშაობით ჩვენ გადავრჩით. ეს ძალიან ემოციური იყო ბავშვების ასეთი წერილები. რა თქმა უნდა, პანდემიის პერიოდია და ისედაც ეხებოდათ მათ ეს თემა, მაგრამ აი ეს მინაწერი წერილები ძალიან ემოციური იყო მათთვის. ჩემი სალამი სასწრაფო დახმარების ბრიგადას, ალბათ ძალიან გადაღლილები ხართ. თქვენ ზრუნავთ ჩვენს ჯანმრთელობაზე და პანდემიის დროს ეს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო. დროულად უჩენდით ვირუსიან ადამიანებს დახმარებას, გადაკავდათ საავადმყოფოში. ამას თქვენ გარეშე ვერ გავაკეთებდით, ყველა სათითაოდ გადაგიხდით მადლობას ოპერატორს, მძღოლს, ექიმს, ექთანს. მოსწავლის ნამუშევრები, ანუ რა თქმა უნდა შევაფასეთ, მოსწავლემ ზუსტად გაიგო დავალების პირობა, შექმნა სამადლობელი წერილი, რომელშიც კარგად გადმოცა სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის ფუნქცია, ლაკონურად, მაგრამ მაინც გაუსვა ხაზი იმას, რომ ეს ინსტიტუცია უკეთ ზრუნავს ადამიანის საჭიროებებზე, ვიდრე ეს ცალკეულ პიროვნებებს შეუძლიათ და გამოკვეთა იქ მომუშავე სხვადასხვა პროფესიის ადამიანები. თვითონ მიღებული ცოდნა, რა თქმა უნდა, ცოდნა და გამოცდილება მოსწავლემაც მიიღო და მე ვიტყვი ხმამაღლა, რომ მეც რა თქმა უნდა მათგან ძალიან ბევრი რამე ვისწავლე და მოსწავლემ გაიგო უფრო უკეთ რა ფუნქცია დანიშნულება აქვს სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურს, გაიაზრა რა პროფესიის ადამიანები მუშაობენ სასწრაფო დახმარების სამსახურში და როგორ ზრუნავენ ისინი ადამიანთა ჯანმრთელობაზე. მისთვის ნათელი გახდა, რომ ეს ინსტიტუცია უფრო ეფექტურად ზრუნავს ადამიანებზე, ვიდრე ცალკეულ ადამიანებს შეუძლიათ. რა თქმა უნდა, პირადად მე შევიძინე გამოცდილება, როგორ დავგეგმო კომპლექსური დავალება, მოსწავლეთა საჭიროებების, ინტერესების, შესაძლებლობების გათვალისწინებით და როგორ დავგეგმო საგაკვეთილო აქტივობები ისე, რომ განუვითარო მოსწავლეს ფუნქციურ კომპეტენტური უნარები. ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო იყო ამ დავალებაზე მუშაობა, იმიტომ რომ აქტუალური იყო თემა ძალიან და ვფიქრობ, რომ სამომავლოდ კიდე უფრო მეტად დავხვეწავთ ჩემ მოსწავლეებთან ერთად, კიდე უფრო მეტ აქტივობას შევიტანთ და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოვა ნებისმიერი სხვა დროს დაგეგმილი კომპლექსური დავალება. მადლობა ძალიან დიდი და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით მხარდაჭერისთვის. მადლობა ეკა, ნამდვილად მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო თქვენთვის როგორც დამწყები პედაგოგისთვის და გამბედაობაც იყო, რა თქმა უნდა, რომ მოსინჯეთ ძალები და შეეჭიდეთ კომპლექსური დავალების ხორციელების პროცესი. გამოწვევა იყო ჩემთვის და თქვენი გვერდში დგომა ყველასი ნამდვილად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა ძალიან დიდი. კარგით მოხსნით, გაზიარებით.